საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2438 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 166 326 ლარს და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 25 000 ლარს გადაჭარბა და ახლა კიდევ ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი 2438-ად, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მე ვანიჭებთ მოგების სიხარულს. ნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2438-ად, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრი მოგებული გვეყოლება. მაშ ასე, პირველი ბურთის მოლოდინში ვარ და პირველი ბურთი გამოჩნდა. და პირველი ბურთი არის 2. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. დაველოდოთ მეორე ბურთსაც, ნახოთ გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. გამოჩნდა მეორე ბურთიც, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 3. საინტერესოდ დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, გავიმეორებ, პირველი ციფრი არის 2, შემდეგ 3 და სანამ მესამე ბურთი გამოჩნდება, შეგახსენებთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 2 მილიონ ლარზე მეტი და ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 26. 2, 3 და 26. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. მეოთხე ბურთიც მწვანეა და ეს არის 27. 2, 3, 26 და 27. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად და ამასობაში მეხუთე ბურთიც გამოჩნდა და ვნახოთ რა იქნება ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი და ეს არის 24. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 2, შემდეგ 3, 26, 27 და 24. ზუსტად ეს კომბინაცია შემოგთავაზა დღეს ჩვენმა ლოტოტრონმა 2438-ად და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიან ლოტო 6 42-ის გათამაშება, სადაც თამაშდება 2 მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ ეჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. ვნახოთ, ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და შედეგებიც ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 762-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 369 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.